თავის ეთერში ამთავარი ეკუზე მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. ბრიფინგი იწყება ორბელიანების სასახლეში, განცხადებას პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი გააკეთებს. გიორგი მსხილაძის ბრიფინგს ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ. მოგესალმებით. დღეს საქართველოს ისტორიაში უპრეცედენტო რამ მოხდა. ამჯერად უკვე საქართველოს სასამართლო ხელისუფლება პირდაპირ და უკანონო ჩაერდია პრეზიდენტის კონსტიტუციურ უფლებამოსილებაში და შეაჩერა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში წევრის დანიშნვის კონსტიტუციური აქტი. მაშინ, როდესაც საქართველოს პრეზიდენტს საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით აქვს სრული უფლებამოსილება ერთპიროვნულად მიიღოს გადაწყვეტილება შეარჩევს და დანიშნოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი. პირველი, თქვენ ამ თვითნებობის უფლება არ გაქვთ. მეორე, ეს არის ხელისუფლების დანაწილების პრინციპის დარღვევა. მესამე, ეს არის კიდევ ერთი დასტური სასამართლოს კანონი მართველობის, რომლისთვისაც ერთი განსხვავებული აზრიც კი მიუღებელია იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. ეს არის პრეზიდენტის კონსტიტუციურ უფლებამოსილებაში უპრეცედენტო ჩარევა. მიუღებელი საქართველოს კონსტიტუციური წესრიგისთვის დღეს გაუგონოი რა მხდება. ეს უკვე მთლიანად ქვეყნის ტრაგედიაა. ყველამ უნდა იცოდეს, რომ არავის აქვს უფლება დემოკრატიულად ხალხის მიერ არჩეული სახელმწიფოს მეთაურს წაართვას მისთვის კონსტიტუციურად მინიჭებული უფლებამოსილება. მიმართავს საზოგადოებას, დიპლომატიურ კორპუსს, საერთაშორისო თანამეგობრობას, საერთაშორისო ორგანიზაციებს, ეუთოოდ ის, რომლის წარმომადგენლებიც აკვირდებოდნენ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრის კანდიდატურის შერჩევის პროცესს. ეს იყო გამჭვირვალე პროცესი. მიმართავთ და მოუწოდებთ ყველას აღნიშნულ საკითხზე მოახდინონ სათანადო მიაგირება. დიდი მადლობა. პრეცედენტო უკანონობა და პრეზიდენტის კონსტიტუციურ უფლებამოსილებაში უხეში ჩარევა, ასე აფასებს პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი გიორგი მსხილაძე საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას, როცა მან პრეზიდენტის განკარგულება გაუქმა, რომელიც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში კახა წიქარიშვილის კი არ გაუქმა და უკაცრავად შეაჩერა, დანიშნას ეხება. ეს დღეს გახდა ცნობილი. დეა მამისეიშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, რის საფუძველზე მოხდა ამ კონსტიტუციური აქტის შეჩერება. გისმენდეა. უცნაური და ნამდვილად სკანდალური ამბავია, რის საფუძველზე მოხდა ეს. ჩვენ არ ვიცით, არსებობს განჩინება, რომელიც ამ სამართალწარმოებაში მონაწილე მხარებს გადაეცემათ და პრეზიდენტის ადმინისტრაციისთვის გახდება ეს ყველაფერი ცნობილი. მაგრამ ის, რისი გარკვევაც შევძელით, საქალაქო სასამართლოში შევიდა სარჩელი და დაიწყო ადმინისტრაციული სამართალწარმოება. მისი ავტორი, მოსარჩელე, უდიდესი ალბათობით არის მანუჩარ კაკოჩაშვილი, რომელიც არის ადვოკატი, რომელიც გასულ წელსაც მონაწილეობდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არამას სამართლე წევრობისთვის კონკურსში და წელსაც ის იყო ერთ-ერთი კანდიდატი, რომელიც არ შეარჩია პრეზიდენტმა და საბოლოოდ სალომე ზურაბიშვილმა კახა წიქარიშვილზე შეაჩერა არჩევანი. როგორც ჩანს, ეს გარემოება გახდა ის განმაპირობებელი ფაქტორი, რამაც გააღიზიანა მანუჩარ კაკოჩაშვილი და მან გადაწყვიტა, კანდიდატმა გადაწყვიტა, რომ ეჩივლა პრეზიდენტისთვის და ასე შევიდა საქალაქო სასამართლოში. სარჩელი წარმოებაში მიიღო საქალაქო სასამართლომ ეს დოკუმენტი, რაც იმას ნიშნავს, რომ ახლა მოკვლევის პროცესში არიან და საბოლოო გადაწყვეტილება ეს გამოაქვეყნებენ. მაგრამ თავის მხრივ ეს საქმე არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს სარჩელიც და რატომ მანუჩარ კაკოჩაშვილი ითხოვს, რომ ანულირდეს ის გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც პრეზიდენტმა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრად შეარჩია კახა წიქარიშვილი. არაფერი წერია არგუმენტაციის და მოტივაციის შესახებ, თუმცა რასაკვირველია, ის იქნება განჩინებაში, რომელიც გადაეცემა მხარეებს. მაგრამ არა მხოლოდ ანულირება მოითხოვა, ამ საბუთის, ამ საჩივრის მიხედვით სალომე ზურაბიშვილს აეკრძალება ახალი კონკურსის გამოცხადება. ანუ მთელი ამ დროის განმავლობაში იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ვერ დაინიშნება არამოსამართლე წევრი, რომლის დანიშნვის უფლებამოსილებაც აქვს სალომე ზურაბიშვილს. არ შეუძლია პრეზიდენტს ახალი კონკურსის გამოცხადება ან ახალი კანდიდატის შერჩევა. და სხვათა შორის ძალიან საინტერესოა ეს საჩივარი, რომელიც მანუჩარ კაკოჩაშვილს ეკუთვნის, იმითაც, რომ ამ დოკუმენტში
დოკუმენტში ამ საჩივარში კაკოჩაშვილი წერს რომ ერთადერთი ვისი შერჩევა დანიშნვის უფლებაც სალომე ზურაბიშვილს ამ მოკვლევის პროცესში ექნება ეს არის თავად მოსარჩელე მანუჩარ კაკოჩაშვილი რომელიც იბრძოდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრობისთვის მაგრამ სალომე ზურაბიშვილმა ის არ შეარჩია მოკლედ ფაქტია რომ კაკოჩაშვილი არის გაბრაზებული თუმცა რის საფუძველზე მოითხოვა ამ ყველაფრის ანულირება და ასევე რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი საქალაქო სასამართლომ რის საფუძველზე მიიღო სამართალ წარმოებაში ეს საჩივარი არის ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ არ ვიცით სამართლებრივი არგუმენტაცია ერთი რამ არის აშკარა რომ მანუჩარ კაკოჩაშვილმა მიმართა საქალაქო სასამართლოს საქალაქო სასამართლომ წარმოებაში მიიღო ეს დოკუმენტი რაც იმას ნიშნავს რომ კახაც წიქარიშვილი არ ითვლება დანიშნულად იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და სალომე ზურაბიშვილსაც ჩამოერთვა უფლება რომ კონკურსი გამოაცხადოს ან სხვა რაიმე ფორმით დანიშნოს წევრი. ახლა გადავიდეთ ამ საქმის ფიგურანტებზე, რაც შეეხება კახა წიქარიშვილს, რომელიც ემზადებოდა იმისთვის, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არამოსამართლე წევრად ემუშავა. რასაკვირველია ჩვენ მას ვესაუბრეთ, მან გითხრა, რომ ჯერ უნდა გაეცნოს იმ განცხადებას, რომელიც გავრცელა საქალაქო სასამართლომ პრეზიდენტის გადაწყვეტილების აღსრულების შეჩერებასთან დაკავშირებით და მოგვიანებით გააკეთებს კომენტარს. რასაკვირველია ჩვენ დავუკავშირდით მანუჩარ კაკოჩაშვილს, რომელიც იყო წევრობის მსურველი, დაურეკეთ მას მობილურ ტელეფონზე ფისის ნომერზე რომელიც იყო მითითებული, თუმცა მანუჩარ კაკოჩაშვილი არ პასუხობდა ჩვენზარებს, ახლა კი უკვე მან გამორთო საერთოდ მობილური ტელეფონი. რაც შეეხება ყოფილ მოსამართლებს და კონსტიტუციონალისტებს, ისინი ამბობენ, რომ ის რაც მოხდა სასამართლოს მხრიდან და ზოგადად რაც გრძელდება და რასაც ხედავთ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, ერთადერთ რამეს ცხადყობს, რატომაც არის სასამართლო როგორც ინსტიტუტი დაკნინებული და როგორ არის მართმსაჯულება მიტაცებული ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ ყველა დარწმუნებულია, რომ ეს არის ქართული ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ დააკნინოს და დაამციროს სალომე ზურაბიშვილი წინააღმდეგობის და კრიტიკის პასუხად. საერთო სასამართლოს, საქალაქო სასამართლოს მოქმედება აშკარა დესტრუქციულია. ჩვენ ვხედავთ, როგორ ეწინააღმდეგება საერთო სასამართლო, სწორედ როგორ ჩანს გავლენიანი ჯგუფების ზემოქმედებით სასამართლოს გამჭვირვალობას, მათ შორის შესაბამისი ინსტიტუტების, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს გამართულ ფუნქციონირებას, ეფექტურად ფუნქციონირებას და რაც ძალზედ მნიშვნელოვანია ასევე როგორ აბუჭად და აგდებულად უყურებს საერთო სასამართლო კონსტიტუციური ორგანოების მათ შორის საქართველოს პრეზიდენტის უფლებამოსილებას ძალიან საინტერესო სამართლებრივი საკითხია, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ პრეზიდენტის კონსტიტუციური უფლებამოსილების განხორციელებაზე. ჯერ ერთი საკითხავია, რამდენად უნდა ყოფილიყოს სამსჯელო ეს თქვათ საერთო სასამართლოების ზოგადად საქმის განხილვა, თუმცა აქ ყველაზე საყურადღებოა თავად შეჩერების გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო სასამართლომ იმ პირობებში, როდესაც პრეზიდენტი ინდივიდუალურად ექსკლუზიურად ურად კონსტიტუციის შესაბამისად იღებს გადაწყვეტილებას ვის დანიშნავს და ვის არა. როგორც ჩვენ საქალაქო სასამართლოს განცხადებაში ვნახეთ, საუბარია იმაზე, რომ შეჩერდა აქტის მოქმედება, იმიტომ რომ მოსარჩელე ითხოვს ისეთი აქტის გამოცემას, რომელიც მიხედვითაც ის დაინიშნება მომავალში იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრად. ამის დავალება წარმოუდგენელია ნებისმიერი კანონმდებლობით, იმიტომ რომ კონსტიტუცია, როგორც უზენაესი კანონი, ყველაზე მაღლა მდგომი ნორმატიული აქტი ამბობს, რომ მხოლოდ პრეზიდენტი წყვეტს ვის დანიშნავს და ვის არა. მართლაც ძალიან უცნაური და კომიკური მდგომარეობა, კონსტიტუცია ირღვევა, თუმცა ალბათ პირველი შემთხვევა რომ იყოს ეს იქნებოდა გასაოცარი, მაგრამ ქვეყნის მთავარი დოკუმენტი უკვე არაერთხელ ირღვევა და არა მხოლოდ სასამართლო ხელისუფლების, მათ შორის ქართული ოცნების მხრიდანაც, ამიტომ ეს ლამის ყოველდღიურობად იქცა ამ ქვეყანაში. ასევე ძალიან საინტერესო ამ საქმეში ის არის, რომ მანუჩარ კაკოჩაშვილი, რომელიც არამოსამართლე წევრობისთვის იბრძოდა, ის გაბრაზდა, რომ თავად არ დანიშნეს და ამიტომ მიმართა სასამართლოს, რომ ახლა გააუქმეთ ვინც დანიშნეს და მე დანიშნოს სალომე ზურაბიშვილმა წინააღმდეგ შემთხვევაში ვერც კონკურს მოიწვევს და ვერც სხვა კანდიდატს შეარჩევსო და ეს სასარჩელო მოთხოვნა საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა, რაც ნამდვილად არის ძალიან კომიკური და კიდევ ერთი მტკიცებულება იმის დასადასტურებლად, რომ ეს სულაც არ არის შემთხვევითობა. დღეს არის 22 ივლისი, როცა სალომე ზურაბიშვილმა მიიღო გადაწყვეტილება კახა წიქარიშვილის, ანუ მანუჩარ კაკოჩაშვილის კონკურენტის დასამტკიცებლად იყო 15 ივლისი. მხოლოდ და მხოლოდ ახლა მიმართა მანუჩარ კაკოჩაშვილმა საქალაქო სასამართლომ
სასამართლოს და ახლა მიიღო წარმოებაში საქალაქო სასამართლომ ის სასარჩელო მოთხოვნა, მაშინ როდესაც ხვალ უნდა შემდგარიყო კახა წიქარიშვილი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არამოსამართლე წევრად მუშაობას. მოკლედ, მთელი რიგი ფაქტებია, რომლებიც ადასტურებს იმას, რომ ის რაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და ზოგადად პრეზიდენტის ინსტიტუტის გარშემო ხდება, სულაც არ არის შემთხვევითობა. მადლობა დეა. დეა მამისეიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სასამართლომ სიტყვერის შენიშვნა გამოუცხადა ლუკა კინწურაშვილს, რომელიც პოლიციას უმიზეზო დაკავებაში ადანაშაულებდა. პოლიცია 30 წლის ახალგაზრდა სამართალდამცველის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობას ედავებოდა. კინწურაშვილი ამ ნაწილში გაამართლეს, თუმცა დარღვევა დაადგინეს პოლიციელი შეურაცხყოფის გამო. საქმის გამოძიება სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში გაგრძელდება, სადაც კინწურაშვილმა ჩვენება უკვე მისცა. ირაკლი ბახტაძე ისაუბრებს ამ თემაზე. გისმენ ირაკლი. რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს თბილისის საქალაქო სასამართლოს დღეს 30 წლის მამაკაცი, რომელიც ამტკიცებდა, რომ პოლიციელებმა მასზე იძალადეს გაამართლა საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ. მოსამართლემ გაითვალისწინა სრულად ახალგაზრდა მამაკაცის პოზიცია და შესაბამისად ის უდანაშაულოცნო. შინაგან საქმეთა სამინისტრო 30 წლამდე მამაკაცს იდავებოდა პოლიციელის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობას, თუმცა საქალაქო სასამართლომ ამ ნაწილში ის უდანაშაულოცნო მხოლოდ ერთადერთი ნაწილი, რაზეც სასამართლომმა სიტყვიერი გაფრთხილება მისცა, ეს იყო პოლიციელისთვის სიტყვიერი შეურაცხყოფა. დღეს ხტომათა დარბაზში ბუნებრივია იმყოფებოდნენ ის სამართალდამცველებიც, რომელსაც მამაკაცი ადანაშაულებდა ძალადობაში, თუმცა პოლიციელები ბუნებრივია გამორიცხავდნენ იმ ფაქტს, რომ რაიმე სახის ძალადობას ჰქონდა ადგილი, თუმცა ლუკა ამტკიცებს იმას, რომ რამდენიმე დღის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებმა ის ქუჩაში გააჩერეს გადამოწმების მიზნით, მათ არ ეკეთათ ბუნებრივია ვიდეოკამერები და შესაბამისად ძალადობრივი ფაქტების გადაღება თავად 30 წლის მამაკაცს მასცა და როდესაც უკვე პოლიციელებმა ლუკა კინწურაშვილის მტკიცებით მასზე იძალადეს, ამის შემდგომ ის დააკავეს და რამდენიმე დღის განმავლობაში ის იმყოფებოდა დროებითი მოთავსების იზოლატორში. ამ საქმეს ასევე იძიებს სპეციალური საგამოძიებო სამსახური და შესაბამისად სწორედ ამ უწყებამ უნდა დაადგინოს ახლა იყო თუ არა სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტება შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მხრიდან. მასია მოვაწმევაწოდე. იყო დაკითხვაზე ორი ადამიანი, რომელმაც ერთმანეთს ცოტათი განსხვავებული ჩვენებები მისცეს და დროში იყვნენ სრულად არცდენილები. ერთი ადამიანი ამბობდა, რომ ეს ყველაფერი სამწუთის მანძილზე მიმდინარეობდა და მეორე ადამიანი ამბობდა, რომ 20 წუთამდე გრძელდებოდა ეს ყველაფერი. მოსამართლის გადაწყვეტილებას ცემ პატივს და მეთანხმები ყოველთვის. ეს პოლიციელები იტყუებოდნენ ამ ეტაპზეც, რომ თითქოს მე გადავაადგილდებოდი, თითქოს მე მათ აწაურდგინე ID ბარათი. ეს იყო სრული სიცრუე და თვითონვე აიხლართნენ თავიანთ ტყუილებში, იმიტომ რომ ალბათ არ არის მარტივი მცდარი ინფორმაციის დამახსოვრება, თუმცა მე დეტალურად ყველა დეტალი მახსოვს, იმიტომ რომ მე არ მჭირდება არაფრის მოტყუება და სიმართლე არის ძალიან მარტივი დასამახსოვრებელი. და ისინი აი ხართმენ საკუთარ ყოლაბში, რასაც მოსამართლე ძალიან მარტივად და მალევე მიუხვდა მათ. მოსამართლემ სწორედ ეს განმარტა, რომ იქიდან გამომდინარე, რომ 2 წუთი იქნებოდა კომუნიკაცია თუ 3 წუთი, როდესაც მისი იდენტიფიცირება ლუკა კინწურაშვილის მიერ წარდგენილი პირადობის მოწმობით შესაძლებელი გახდა, კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობა აღარ არსებობდა და ამ საფუძვლით დაკავება შესაბამისად იყო არა მიზანშეწონილი, თუმცა დაკავების კანონიერება ცალკე განხილვის საგანია. საგამოძიებო სამსახურს, როგორც გითხარით, მიმართეთ ჩვენ 4 დღის წინ, შესაბამისად ის პირები მაღალი ალბათობით გამოიკითხებიან, ვინც მის დაკავებაში მონაწილეობა და დღევანდელი სასამართლოსგან განსხვავებით ეს იყო 4 პირი, იქნება 4 პირი, თუმცა როგორც გითხარით, ხოლოდ ერთი მოწმე პოლიციელის ჩვენებაც კი საკმარისი არის ხოლმე იმისთვის, რომ მოხდეს პირის პასუხისგებაში მიცემა. სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში გამოკითხვაზე იყავით? გავეცი უკვე მაგაზე პასუხი. იყავით თუ არ იყავით? მაგაზე ერთ ჩანაწერები პოლიციის განყოფილებაში არის, სადაც სავარაუდოდ ამ მამაკაცზე სამართალდამცველებმა იძალადეს. ყველაფერს გაიგებთ სასამართლოზე, გაიგებთ ყველაფერს. აი რა რის თქმას აპირებს? გაიგებთ. თქვენ ხომ მონაწილეობთ ამ პროცესში? სამჯერ გიმოსვლით. ერთ-ერთი ვინ სამ გაიგებს თავად რამდენი ის. გაიგებს ყველაფერს. გაიგებს ყველაფერს.
Specialurma sagamozebo samsakhurma Luka Kintsurashveli ramdenime dghis tsin gamokitkha da shasabamisat akhla katsitadzis utsqebis gamomdzlebebs aqt Luka Kintsurashvilis mer micemuli chveneba jerjerobit utsnobea sagamozebo utsqebashi daibares tu ara is politselebi roblemats savaraudot izavates Luka Kintsurashvilse. Madloba Irakli es Irakli Bakhtadze iqo. Sasamartloshi gamokitkhes dghes Ukrainashi mebrzoli Nadim Khmaladze sakhmtsipo usaptkhobis samsakhuris კითხები ტერორიზმის და სახელმწიფო ამბოხის საქმეს ეხებოდა. ქართულ მებრძოლს ისიც კითხეს ხომ არ აქვს მას კავშირი უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებთან. ნადიმ ხმალაძეც და მისი უფლება დამცველიც დარწმუნებულები არიან, რომ ხელისუფლებას მისი დასჯა რუსულ აგრესიასთან ბრძოლისა და საპროტესტო აქციებში მონაწილეობის გამოსურს. ნინა მაჩაბელი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში, გისმენინა. Ნადიმ ხმალაძემ უკვე დატოვა სასამართლო დარბაზი მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით, ის გამოიკითხა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით ტერორიზმის მომზადება და სახელმწიფო გადატრიალება. როგორც ნადიმ ხმალაძე ამბობს, მას გაუთქმელობაზე მოაწერინეს ხელი და დეტალებთან დაკავშირებით ვერ ისაუბრებს, თუმცა შეუძლია გარკვეული მიმართულებით რაღაცა კითხვებზე პასუხი გაგვცეს, მაგალითად ის თუ რას ეხებოდა კითხვები და როგორც უკრაინაში მებრძოლი ქართველი განმარტავს, კითხვები იყო მის წარსულთან დაკავშირებით, მაგალითად სად გადაადგილდება ხოლმე, რა შემოსავალი აქვს მას უკრაინაში, რა საქმიანობს და ასე შემდეგ, თუმცა მან ვერ გაარკვია ამ კითხვებს რა კავშირი აქვს ამ სისხლის სამართლის საქმესთან და როგორც ასევე მის უფლებადამცველი განმარტავს, კითხვები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გამომძებლების მხრიდან იმდენად უშინაარსო იყო, რომ საერთოდ ვერ გაიგეს ამ კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმესთან რა კავშირშია, ან რა ეპიზოდზე დავებიან, ან საერთოდ რა ინფორმაციის მიღება სურდა მისგან. დაისვა კითხვები ჩემ ოჯახურ მდგომარეობაზე, ჩემ საქმიანობაზე წარსულში, ძალიან შორს წარსულშიც, დაისვა კითხვა უკრაინაზე, ჩემს იქოფასთან დაკავშირებით და ჩვეულებრივი აი რაღაც ყოფილი კითხვები. არც შენობაზე ყოფილა საუბარი, არც კონკრეტულად ვინმე პირზე, ზოგადი საუბარი იყო, ზოგადი საუბარი ხომ არ მაქვს ვინმესთან, სად მე უცხოეთში კავშირი და ასე შემდეგ. ეს არის ჩვეულებრივი წინა საარჩევნო დაშინება, შეშინება თუ რაღაც ასეთი, ამას ისევ ჩემი არავის არ ეშინია, ხალხის ეშინია. დაკითხვა მიმდინარეობდა, როგორც ბატონმა ნადიმმა ბრძანა მის წარსულზე, მის შემხებლობაზე, მის ყოფნას უკრაინაში. ამავდროულად იყო კითხვები, რა თქმა უნდა, ტერორისტთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, გარკვეულ ქმედებებთან დაკავშირებით, რომელიც მე პირადად გეუბნებით, ეს იყო კითხვები, მე რო კითხვები გამისონ, კენედი ხო არ მოგალეშ. თუ არის საშიშროება ქვეყანაში მოხდეს რაიმე ტერორისტული აქტი, რაიმე თქვა სახელმწიფო გადატრიალება, გარკვეული კონკრეტიზაცია უნდა მოხდეს თუ ვინმესგან გინდა ინფორმაცია მიიღო. ესე საბავშვო კითხვების დასმა, რომელ კუთხიდან, რომელ ფანჯარას დაინახავდა, ეს იყო ძალიან აბსურდული. უბრალოდ ვერ გავიგეთ კითხვების შინაარსი, ვის წინააღმდეგ იყო ან რას ემსახურებოდა. ამავე სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით რამდენიმე ვეტერანი გამოიკითხება, ასევე მაგისტრ მოსამართლესთან. დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში კიდევ ერთი ვეტერანი კონსტანტინე ჯღამაია იმყოფებოდა, რომელმაც მას შემდეგ რაც გაიგო რა სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით იყო დაბარებული მოწმის სტატუსით, გადაწყვიტა, რომ სწორედ მასაც მაგისტრ მოსამართლესთვის მიემართა და სწორედ გამომძებლებისთვის იქ მიეცა ჩვენება. ყველა მათგანი ამბობს, რომ ეს არის ქართული ოცნების მხრიდან დაშინების მცდელობა სათვის, რომ არ იყვნენ აქტიურები წინასაარჩევნოდ. მადლობა. ნინა მაჩაბელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. როგორ უნდა დაიცონ ხმები ემიგრანტებმა, როგორ უნდა დარეგისტრირდნენ საზღვარგარეთ მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები საარჩევნო სიებში? გადამწყვეტი არჩევნების წინ საქართველოში ახალი პლატფორმა დაფუძნდა. MGD ემიგრანტებს 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობაში დაეხმარება. შეიქმნა სპეციალური საიტიც, რომელიც მათ საკონსულო აღრიცხვაშიც დაეხმარება და საჭიროების შემთხვევაში ორგანიზებას გაუწევს ემიგრანტების საარჩევნო უბნებზე ტრანსპორტირებასაც.
David Kobidze ჩაგვრთვება პირდაპირ ეთერში და უფრო დეტალურად ისაუბრებს ახალი პლატფორმის შესახებ. გისმენ დავით. MGD ასე ქვია ახალ პლატფორმას, რომლის პრეზენტაციაც რამდენიმე საათის წინ გაიმართა და ამ პროექტის ავტორები არიან სხვადასხვა სფეროში დასაქმებული ადამიანები და როგორც თავად აღნიშნავენ, ამ პლატფორმას არ ექნება კავშირი არანაირ პოლიტიკურ პარტიასთან და მათი მთავარი მიზანი იქნება რომ დაეხმარონ იმ 100,000-ობით ემიგრანტს, რომელსაც აქვს პრობლემა რომ ამ გადამწყვეტ არჩევნებში, ქვეყნისთვის გადამწყვეტ არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა. ისინი ყველანაირ დახმარებას გაუწევენ ემიგრანტებს, მათ შორის მოახდენენ შესაბამის ტრანსპორტირებასაც, რაც არის ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა იმ ემიგრანტებისა, რომლებიც სხვადასხვა ქალაქებში ცხოვრობენ უცხოეთის და მათ ქალაქებში არ არის საარჩევნო უბნები. ამიტომ ამ პროექტის ავტორები პირდებიან ემიგრანტებს, რომ თუ ბევრი ადამიანი დარეგისტრირდება ამ პლატფორმაზე, ისინი შესაბამის უწყებებს მოთხოვენ, რომ ბევრი საარჩევნო უბანი გაიხსნა სხვადასხვა ქალაქში, შესაბამისად აღმოიფხვრას ეს პრობლემა და ასევე, როგორც უკვე გითხარით, საჭიროების შემთხვევაში მოახდენენ ემიგრანტების ტრანსპორტირებასაც. ასევე მათ ექნებათ ინფორმაციული კამპანიაც, რადგან ბევრ ემიგრანტს ეშინია საკონსულო აღრიცხვის გავლა, რადგან გონია, რომ საიმიგრაციო სამსახურს გადაეცემა მათი პირადი მონაცემები და შესაბამისად მოხდება მათი დეპორტაცია. თუმცა, როგორც ამ პროექტის ავტორები და MGD-ის დამფუძნებლები ამბობენ, ეს საქართველოს კანონმდებლობით აკრძალულია. ვარაუდობთ, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით 200,000 და მეტი ადამიანი დავარეგისტროთ, რაც ნიშნავს, რომ 200,000-ზე მეტი ხმა ექნება საქართველოს ევროპულ მომავალს. ძალიან რთული მისიაა, ვინაიდან მოგეხსენებათ მილიონამდე ჩვენი მოქალაქეა საზღვარგარეთ, მაგრამ ჩვენი გუნდი, რომელიც 24/7-ზე იმუშავებს არჩევნებამდე, 2 თვეზე მეტი გვაქვს ამ ადამიანების სარეგისტრაციო და არა მარტო რეგისტრაციას, შემდეგ დავაორგანიზებთ და დავეხმარებით მათ კონკრეტულ უბანზე მისვლაში. დავარეგისტრირეთ Facebook ჯგუფი, სადაც ემიგრანტებს შეუძლიათ დასვან ნებისმიერი შეკითხვა და მიიღონ კომპეტენტური პასუხები. გვაქვს ყველა ქალაქში ყავს MGD-ის ელჩები, რომლებიც დაეხმარებიან ადამიანებს ყველა საჭირო საკითხში და ალბათ ყველაზე დიდი რამ, რასაც ჩვენ ემიგრანტებს პირდებით, ეს არის, რომ ჩვენ შევძლებთ მათი გადაადგილების უზრუნველყოფას საარჩევნო უბნებამდე. ხელისუფლება ყველაფერს იღონებს იმისათვის, რომ შეიძლება შეზღუდოს საქართველოს მოქალაქის მიერ თავისი არჩევანის გაკეთება საზღვარგარეთ. ნებისმიერ შემთხვევაში შეეცადნენ შაბათ დღეს დაენიშნათ არჩევნები, მაშინ როდესაც ცნობილია, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში შაბათი დღე არის სამუშაო დღე. უჭირ ჩვენ ემიგრანტებს გადაცვლა კიდეც, იმედი გვაქვს, რომ ძალიან ბევრი იქნება მსურველი და იძულებული გახდებიან გასცნენ კიდეც უბნები. კონკრეტულ საიტზე დარეგისტრირება, როგორც თავად დამფუძნებლები ამბობენ, იქნება საკმაოდ მარტივი და ისინი პირობას აძლევენ ემიგრანტებს, რომ მათი პირადი მონაცემები იქნება სრულიად დაცული. ამ პროექტის ავტორები ამბობენ, რომ ისინი მოახერხებენ არჩევნებში დამატებით 200,000 ემიგრანტის ჩართვას. მადლობა დავით, ეს დავით კობიძე იყო. დასახელდება თუ არა კამალა ჰარისი დემოკრატების კანდიდატად 24 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში, მას შემდეგ რაც ჯო ბაიდენმა თავისი კანდიდატურა მოხსნა, თავარ ფავორიტად ვიცე-პრეზიდენტი ჰარისი დასახელდა. ჰარის ღია მხარდაჭერა თავად მოქმედმა პრეზიდენტმა გამოუცხადა, თუმცა კანდიდატის ოფიციალურად დასახელების უფლება პრეზიდენტ ბაიდენს არ აქვს. დემოკრატიული პარტიის ყრილობა 19 აგვისტოს ჩიკაგოში გაიმართება, თუმცა მანამდე 4000-მდე დელეგატმა უნდა გადაწყვიტოს, ვინ იქნება ტრამპის კონკურენტი. პარალელურად გააქტიურებულები არიან დემოკრატების ტრამპის გუნდში, აქტიურად მოითხოვენ ჯო ბაიდენმა პრეზიდენტის თანამდებობა არჩევნებამდე დატოვოს. ზურა პეტროსიანი მუშაობს თემაზე. ზურა, რა გზით შეიძლება აირჩეს ახალი კანდიდატი დემოკრატებიდან საპრეზიდენტო არჩევნებისთვის? ასეთი გზა შეიძლება იყოს ორი, ან პრაიმერიზი, ან მეორე სრულ ღია ყრილობის წესი, ვინაიდან ჯო ბაიდენის მიერ ხარდაჭერა კანდიდატის არ გულისხმობს იმას, რომ ის იქნება აბსოლუტური ფავორიტი, მიუხედავად იმისა, რომ კამალა ჰარის ღია ხარდაჭერა ძალიან წონიანმა დემოკრატებმა უკვე გამოუცხადეს, თუმცა წესი არის წესი და 19 აგვისტომდე უნდა დასახელდეს ოფიციალურად კამალა ჰარისი ან ვინმე სხვა პრეზიდენტობის ახალ კანდიდატად დემოკრატებიდან. და როგორც თქვით, ამის ერთ-ერთი გზა არის პრაიმერიზი, თუმცა სრულყოფილი პრაიმერიზის ჩატარება დროის სიმცირის გამო და პროცედურული სირთულის გამო ალბათ ნაკლებად სავარაუდოა, თუმცა დემოკრატები მთელი გასული კვირის განმავლობაში მიუთითებდნენ მინი პრაიმერიზის ჩატარების
შესაძლებლობაზე, შესაძლო რომ ეს ასეც იყოს განხილული იმისათვის, რომ მაგალითად კამალა ჰარისი დარეგისტრირდეს როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი, მას ჭირდება 300 დელეგატის ხელმოწერა შესაბამის პეტიციაზე, თან ისე რომ თითო შტატიდან არ შეიძლება რომ იყოს 50-ზე მეტი ამ ხელმოწერების რაოდენობა, ამის შემდეგ არის გარკვეული პროცედურები გასავლელი და თუ საბოლოოდ მივა კონსენსუსამდე იქნება დასახელებული მაგალითად კამალა ჰარისი პრეზიდენტობის კანდიდატად დემოკრატების მხრიდან. რაც შეეხება ღია ყრილობის წესს, ის კიდევ უფრო რთული არის პრინციპში ამ ვითარებაში ჩასატარებლად და დემოკრატებისთვის, როგორც ანალიტიკოსები წერენ, ნაკლებად ხელსაყრელი ამ შემთხვევაში, ვინაიდან ღია ყრილობის წესის შემთხვევაში კიდევ უფრო მეტად ჩნდება ხოლმე იმის გამოჩენის შესაძლებლობა, თუ რა ღრმა პრობლემის წინაშე დგას ესა თუ ის გუნდი და მით უფრო შეერთებულ შტატებს აქვს ძალიან ცუდი გამოცდილება ასეთი ტიპით კანდიდატის არჩევისა, რომელიც იყო მაგალითად 1968 წელს, როდესაც ასეთი წესი შერჩეულ კანდიდატის შერჩევა იყო სამოქალაქო დაპირისპირებისა და არეულობის ფონზე. ყოველ შემთხვევაში ამ დროისთვის მთავარ კანდიდატად, როგორც ვიცით, ჯო ბაიდენის ჩანასობლად სახელდება სწორედ ვიცე-პრეზიდენტი კამალა ჰარისი და მათ შორის სხვა კანდიდატებიც, მაგალითად კალიფორნიის გუბერნატორი, რომელიც აქამდე ერთ-ერთ ფავორიტად ითვლებოდა, მან ღია მხარდაჭერა გამოუთქვა სწორედ დასახელებულ კანდიდატს და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად ყოფილმა პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ დაუჭირა მხარი ჰარისის კანდიდატურას და ასევე ბილ და ჰილარი კლინტონებმაც ღიად გამოთქვეს თავისი დადებითი პოზიცია ჰილარი კამალა ჰარისის კანდიდატურასთან დაკავშირებით. ის რაც ახალმა კანდიდატმა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ კანდიდატად დარეგისტრირდეს, საჭიროა 300-მდე დელეგატის ხელმოწერა შესაბამის კონვენციაზე. ამასთან თითო შტატიდან დასაშვები ხელმოწერების რაოდენობა 50-ს არ უნდა აღემატებოდეს. კანდიდატობის მსურველებმა ასევე უნდა ჩამოაყალიბონ საარჩევნო შტაბი და მიმართონ ფედერალურ საარჩევნო კომისიას, რომლის ნებართვაც აუცილებელია კამპანიისთვის ფინანსების მოსაპოვებლად. ბაიდენმა ძალიან მნიშვნელოვანი და პატივსაცემი გადაწყვეტილება მიიღო. მან იცის, რომ შეერთებულ შტატებში დემოკრატია საფრთხის წინაშე დგას. მან ბევრი რამ გააკეთა ნატოსა და ზოგადად მსოფლიოს გაძლიერებისთვის. მე მხარს ვუჭერ კამალა ჰარისს, როგორც დემოკრატების მთავარ კანდიდატს. ის ძლიერი კანდიდატია, რომელიც საარჩევნო კამპანიას დიდ სიკეთეს მოუტანს. მან იცის, რა უნდა გააკეთოს. ეს არის ექსტრაორდინალური მომენტი და ბაიდენის ქცევა არის ნამდვილი ამერიკელი პატრიოტის ქმედება. მან იცის, რომ ამ ქვეყანაში ახლა მთავარი პრიორიტეტი ტრამპის ჩამოშორება და დემოკრატიის გადარჩენა. კამალა ჰარის უდიდესი შანსი აქვს მოიტანოს ცვლილებები. ის ბაიდენის გუნდის საუკეთესო წევრი და საუკეთესო მენეჯერია, რომელსაც შეუძლია ამერიკისთვის ბევრი სიკეთის მოტანა. რესპუბლიკელები კი თავის მხრივ ხმების გადათვლით არიან დაკავებული და ერთი მეორეს მიყოლებით იმეორებენ იმას, რაც გუშინ თქვა დონალდ ტრამპმა, რომ კამალა ჰარისის დამარცხება გაცილებით უფრო მარტივი იქნება, ვიდრე ეს ჯო ბაიდენის შემთხვევაში შეიძლება მომხდარიყო. მაგალითად ერთ-ერთ გამოსვლაში რესპუბლიკელი ამბობდა და ყოფილი პრესპიკერი თეთრი სახლის, რომ კამალა ჰარის 38%-იანი მხარდაჭერა აქვს, უფრო დაბალი ვიდრე ეს ბაიდენის შემთხვევაში იყო, მაშინ როდესაც 43%-ს ხდება დონალდ ტრამპის მხარდაჭერა, შესაბამისად ის მიიჩნევს, რომ დემოკრატებს გამარჯვების შანსი არ აქვთ. პარალელურად რესპუბლიკელების მხრიდან სულ უფრო აქტიური არის საუბარი იმის შესახებ, რომ რადგან ბაიდენმა უარი თქვა კამპანიაში მონაწილეობაზე, მან ასევე უარი უნდა თქვას პრეზიდენტობაზე და დაუყოვნებლივ დატოვოს დაკავებული თანამდებობა, თუმცა თეთრმა სახლმა დღეს უპასუხა რესპუბლიკელების აი ამ რიტორიკას და თქვეს, რომ ოფიციალურად თქვეს, რომ ჯო ბაიდენი გააგრძელებს თავის მსახურებას შეერთებულ შტატების პრეზიდენტად და ვადის ამოწურვამდე ის არაპირებს თანამდებობის დატოვებას. თუ ბაიდენს არ შეუძლია არჩევნებში მონაწილეობა, მას არ შეუძლია პრეზიდენტობაც. ის ვერ ასრულებს თავის ვალდებულებას მენტალური მდგომარეობის გამო. ამიტომ მან დაუყოვნებლივ უნდა დატოვოს პოსტი. დემოკრატებს კამალა ჰარისის გარდა სხვა კანდიდატურა არ ყავთ, რომელიც დონალდ ტრამპის რეიტინგთან ახლოსაც ვერ მოვა. თუ ამას შეხედავთ, ნათელია, რომ ჰარისის რეიტინგი ბაიდენის რეიტინგზე უფრო დაბალია. ის დონალდ ტრამპის მაჩვენებელს ვერ უახლოვდება. დონალდ ტრამპს 43%-იანი მხარდაჭერა აქვს, კამალა ჰარისს 38. დარწმუნებული ვარ, რომ ეს გადაწყვეტილება დემოკრატებს გამარჯვებას ვერ მოუტანს. კამალა ჰარისი ბაიდენის ყველა არასწორი ნაბიჯის დროს მის გვერდით იდგა. ამიტომ მას დიდი მხარდაჭერა ვერ ექნება.
Tu Joe Biden-ი არ არის კარგი კანდიდატურა საარჩევნოდ, მაშინ ის ასევე არ არის კარგი კანდიდატურა პრეზიდენტობისთვის. ამიტომ ის დაუყოვნებლივ უნდა გადადგეს. არჩევნებამდე საკმაოდ დიდი დრო დარჩენილი და ის ვერ შეასრულებს თავის მოვალეობას. ცხადია, რომ ამერიკელებს რთული არჩევნები ელოდება წინ და წინა საარჩევნო პროცესი. ბაიდენმა თავის კანდიდატურა უკვე მოხსნა. ახლა კი მთავარი მოლოდინი არის თუ ვინ იქნება მისი ჩამნაცვლებელი და გამართლება თუ არა მოლოდინები, რომ ეს შეიძლება კამალა ჰარისი ვიცე-პრეზიდენტი გახდეს. მადლობა, ზურა პეტროსიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნების მეთაურ შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში ტრამპის გამარჯვების იმედი აქვს. კობახიძე ამბობს, რომ ტრამპის პრეზიდენტობის შემთხვევაში უკრაინაში ომი მალე დასრულდება და საქართველოს მიმართ დასავლეთის დამოკიდებულება შეიცვლება. ვერავის არჩევნებში ვერ ჩავერევით, მით უმეტეს სამხრეთ ქვეყნის ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში ჩვენ ვერანაირად ვერ ჩავერევით, ეს არ არის ჩვენი საქმე. ერთ-ერთი რაც შეიძლება ითქვას, ტრამპი თუ გამოიმარჯვებს არჩევნებში, უკრაინაში ომი უფრო მალე დასრულდება და შესაბამისად უფრო მალე დამშვიდდება ჩვენი რეგიონი, რაც შეცვლის დამოკიდებულებას კონკრეტულად საქართველოს მიმართაც. თუ იქნება მშვიდობა რეგიონში, საქართველოს მიმართ დამოკიდებულებაც შეიცვლება. ნუ ეს არის ერთ-ერთი რაც შეიძლება ითქვას. ამასთან დაკავშირებით დანარჩენი არის ამერიკელი ხალხის არჩევანი. რატომ ყიდის ბიძინა ივანიშვილი მომგებიან ბიზნესებს და მილიონიან ქონებებს, რომელსაც აწლეულები აგროვებდა? კორუფციის მკვლევარები დარწმუნებულები არიან, რომ ოლიგარქი ქონების ფულად ქცევას ცდილობს, რომ არჩევნებში წაგების შემთხვევაში განაღდებული თანხა წაიღოს. ირკვევა, რომ ივანიშვილის დაფუძნებულმა თანაინვესტირების ფონდმა მტკვარი ჰესი გაყიდა. ხელშეკრულების მნიშვნელოვანი პირობები გასაიდუმლოებულია. შეთანხმება შეპესე მტკვარი ჰოლდინგსა და ჰიდროჯენიუს შორის 16 ივლისს დაიდო. ერთ-ერთი ძვირადღირებული პროექტის მშენებლობაზე 236 მილიონი ლარი უნდა დახარჯულიყო. ჰესის გაყიდვით ივანიშვილმა რამდენიმე მილიონი ნაღდი ფული შეინახა. თანაინვესტირების ფონდის განმარტებას, რომ თავიდანვე ისინი ფუძდებდნენ, იმიტომ რომ ეს ბიზნესი გაეყიდათ, ეს რა თქმა უნდა ფორმალური განმარტება. ჩვენ აქ საუბრობთ ტენდენციაზე, რომ ბოლო 1 და 2 წლის განმავლობაში რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგ ეს არ არის პირველი ბიზნესი და პირველი ქონება, რომელსაც ივანიშვილი ყიდის. მოახლოებულია არჩევნები, ყველა კარგად ხედავთ, რომ ქართული ოცნება და ივანიშვილი ყველა ფერს გააკეთებს ძალაუფლების შესანარჩუნებლად, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, როგორც ჩანს, ივანიშვილის თავში მაინც არის აუცილებლობა, ეგრეთ წოდებული გეგმის, რომ იმ შემთხვევაში თუ ასეთი ძალისხმევის, მათ შორის დანაშაულებრივი ქმედებების მიუხედავად, ისინი ვერ ახერხებენ ძალაუფლების შენარჩუნებას, მას ჰქონდეს საკუთარი ფინანსური უსაფრთხოება გარანტირებული. ივანიშვილის ხელწერაა ეს დაწყება და არ დამთავრება, იმიტომ რომ ჩვენ ამ 12 წლის განმავლობაში მივიღეთ დაუსრულებელი პროექტების მთელი კასკადი, თუმცა ბიძინა ივანიშვილმა ძალიან კარგად იცის, როგორ უნდა გამოივაჭროს და იშოვოს დიდი ფული სახელმწიფო ძალაუფლების და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით. ანალოგიური მიდგომა მტკვარი ხესის პროექტთან დაკავშირებითაც, 10 წელია ეს პროექტი მიმდინარეობს, თუმცა ჯერ კიდევ დაუსრულებელია. რა თქმა უნდა, ეს მილიონები ისევ მის ანგარიშზე აისახება და ისევ უფრო დიდარ ადამიანად მოგვევლინება სხვადასხვა საერთაშორისო რეიტინგებში. ბიძინა ივანიშვილი საქართველოსში მოღვაწეობის არც ერთ დღეს არ ყოფილა მისი ბიზნესი გამჭირვალე. შესაბამისად, ეხლა კიდევ უფრო რთულად არის საქმე გამომდინარე იქიდან, რომ ყველა სახელმწიფო ინსტიტუცია მას აქვს მიტაცებული და შესაბამისად ამ ქონებას გაყიდის. ამ გაყიდვის შედეგად ისევ იმ კომპანიის ხელში დარჩება, რომელი კომპანიაც მას ირიბად ეკუთვნის, ან რომელიმე კომპანია, რომელიც ოფშორში არის რეგისტრირებული, აი ამის გარკვევა არის ძალიან რთული. მაგრამ ფაქტი არის ის, რომ ბიძინა ივანიშვილი საქართველოსში ეწევა კომერციულ საქმიანობას და ტყუილია, როდესაც იძახიან იმას, რომ ბიძინა ივანიშვილი საქართველოსში ფულს არ აკეთებს. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილს, მის გეგმები არის საყოველთაოდ ცნობილი. მას აქვს კონკრეტული ინიციატივები, რაზეც ყოველთვის საჯაროდ საუბრობს ხოლმე საზოგადოების წინაშე. და ერთი მთავარი რამ მინდა გაგახსენოთ, მან 2 მილიარდი დოლარი მიანდო ასე ვთქვათ შვეიცარიულ ბანკს და ეს 2 მილიარდი ასე ვთქვათ სადაც არის თქვენ კარგად მოგიხსენებათ, ხო? ასეთ პირობებში სპეკულირება ბიძინა ივანიშვილის თანხებთან დაკავშირებით არის უბრალოდ სამარცხვინო რადიკალური ოპოზიციის მხრიდან.
Cartulul este nevis politicam și de givergamul. Să cartulul smocala că bi samuda 3% im tavarum trad ruset smicnevs. Avocat si izbarometre sculeva maciune rom Kremlis politicis moț în arm de gheadamiene bi sraudin obanț lidanț lam de izrdeba. Avocat si izbarometre sculevit sa cartulul sunt tavarii megobari și ertebuli și date biagamuk it hutam hot 8% ma da sa helam trad America urma turketi. Samuca lucu sa zugadui bi șepa se bit culevam idevert helaciune rom miuhedevat cartulul. Ოცნების ანტიდასავლური პოლიტიკა ესა ქართული ხალხის არჩევანი მაინც დასავლეთია. 12 წელია რაც ივანიშვილის ხელისუფლება აწარმოებს მიზანმიმართულ ანტიდასავლურ რიტორიკას, კამპანიას, საფინანსებს, ანტიდასავლურ საინფორმაციო საშუალებებს, სააგენტოებს და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ვექტორი გადაიტანოს რუსეთიდან, ხან თურქეთზე, ხან ამერიკაზე, ხან სხვადასხვა კონსპირაციულ თეორიაზე, მაგრამ ეს კვლევა გვიჩვენებს, რომ საბედნიეროდ ჩვენი მოქალაქეების უდიდესი ნაწილი აბსოლუტურად საღად აფასებს მოვლენებს, აფასებს თუ ვინ არის მტერი, ვინ არის მოყვარე. Da, მეტყველებს იმაზე, რომ ივანიშვილის რეჟიმის ანტიდასავლური კამპანია განწირულია კრახისთვის. მზარდია ანტირუსული განწყობები და ამის პარალელურად აბსოლუტურად ყველა კვლევა მიუთითებს იმაზე, რომ იზრდება იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც ემხრობიან ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანებას და მეორე აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ ვითარებაში ეს არის განაცხადი ქართული ხალხის იმასთან დაკავშირებით, რომ რასაც არ უნდა ეცადოს საქართველოს ხელისუფლება, რა ტიპის პროპაგანდაც არ უნდა აწარმოს და პროპაგანდასთან ერთად დაშინების მცდელობა ობები ჰქონდეს იმასთან დაკავშირებით, რომ შექმნას მტრის ახალი ხატი დასავლეთის სახით რუსეთის შანსლებით. ეს ყველაფერი ჩავარდა და მათ შორის ეს მიუთითებს იმაზე, რომ საქართველოს მოქალაქეების არჩევანი ნათელია და 26 ოქტომბერსაც შესაბამის არჩევანს გააკეთებენ. ამიტომაც არის, რომ დასავლეთი მკაფიოდ აცნობიერებს იმას, რომ ხალხს უნდა დაეხმაროს. ხალხის განწყობა არის უპირატესი და საქართველოს მოსახლეობა არის ის უპირატესი ნაწილი ამ ჩვენი ქვეყნისა, სადაც რუსული განწყობები, პრორუსული განწყობები, ესე ვთქვათ, ვერასოდეს ვერ გახდება წამყვანი. ყველაფერი განპირობებული არის რუსეთის იმ აგრესიული პოლიტიკით, რასაც ის აწარმოებს ზოგადად ყველას მიმართ, არამარტო საქართველოს მიმართ. და რა თქმა უნდა, უდიდესი როლი ალბათ ითამაშა უკრაინის ომაც. Რუსეთის რამდენიმე რეგიონზე უპილოტო საფრენი აპარატებით მასირებული შეტევა მოხდა, მათ შორის ტუაფსეში მდებარე ნავთობგადამამუშავებელ ქარხანაზე. თავდასხმას ქარხნის ტერიტორიაზე ხანძარი მოყვა, უპილოტო საფრენი აპარატებით შეტევა იყო ასევე როსტოვის ოლქზე, სადაც სამხედრო აეროდრომი მდებარეობს. Და ბოლოს ერთი საქველმოქმედო განცხადება, გიორგი ბუაჩიძეს ჭირდება საზოგადოების დახმარება, ახალგაზრდა მამაკაცი უგონო მდგომარეობაშია, მისი სიცოცხლის შენარჩუნება დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. დახმარების მსურველებს თანხის ჩარიცხვა მონიტორზე მითითებულ ანგარიშის ნომერზე შეგიძლიათ. Ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება, მანამდე კი ქართული ოცნების დეპუტატები, ვინც რუსულ კანონს მოაწერეს ხელი. იცნობდეთ რუსული კანონის ხელმომწერ დეპუტატებს. ნომერი 72. გოდერძი ჩანქსელიანი. ნომერი 73. ქეთევან ჩარგვიანი. ნომერი 74. ვასილ ჩიგოგიძე. Numărul 65. Gheorghe Țagăreișuli. Numărul 66. Bejan Țacadze. Numărul 67. Nino Țilosani. Numărul 68. Khatia Țilosani. Numărul 69. Greta Țițava. Numărul 80. Ghiu Cicinadze. Numărul 81. Șota Habareli. Numărul 82. Gheorghe Hahubia. Numărul 83. Dimitri Hundadze. Numărul 84. Victor Jafaridze. Numărul 85. Salome Gingiolova.